თუ არ იქნება სინათლე, ვერ გაიგებ როგორ იღებს სასამართლო უსამართლო გადაწყვეტილებებს. თუ არ იქნება სინათლე, ვერ მოგიყვებით, როგორ იღუპებიან ადამიანები სახელმწიფოს უპასუხისმგებლობის შედეგად. რთული ვითარება არის, მცირეწლოვანი ბავშვი დაიღუპა. თუ არ იქნება სინათლე, ვერ გაჩვენებთ როგორ ძალადობს სისტემა ადამიანებს. თუ არ იქნება სინათლე, ვერ გაიგებ როგორ მიდის ხალხის ფული ჩინოვნიკის ჯიბეში. თუ არ იქნება სინათლე, არ გეცოდინება, რომ ყოველი მეხუთე ბავშვი უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს. თუ არ იქნება სინათლე, ვერ დაინახავ, როგორ ნადგურდება კულტურული მემკვიდრეობა. თუ არ იქნება სინათლე, ვეღარ გავიგებთ ერთმანეთის ხმას. დღეს საქართველოში თავისუფალი სიტყვა გადარჩენისთვის იბრძვის. რეპრესიული რეჟიმი დამოუკიდებელ მედიას გაქრობით ემუქრება. ონლაინ მედია მთელი საქართველოდან გავერთიანდით, რომ ვიბრძოლოთ სანამ გვიან არ არის. შენი დახმარების გარეშე ჩვენს ხმას ჩაახშობენ და სინათლეც ჩაქრება. გადარიცხე დამოუკიდებელი ონლაინ მედიის მხარდასაჭერად. სინათლე არ უნდა ჩაქრეს.